Siahle Chankoshi, სამშენებლო და სარემონტო მასალების კომპანია Chankok თავაზობთ ვიდეო სამეთვალყურეო სისტემების მრავალფეროვან არჩევანს, რაც მთავარია მორგებულს თქვენს მოთხოვნებზე და კონტროლის მექანიზმზე. Ჩვენთან შეგიძლიათ შეიძინოთ შიდა და გარე კამერა, დღის და ღამის ხედვით, კამერის გადამყვანი კონექტორი, კვების ბლოკი, მყარი დისკი, ქსელის სადენები. Შენაძენზე გარანტია 6 თვე. Chankoshi ყველაფერია. Misamarti, Borjomi, Charkhis, Tsqali, Toris, Kucha, Nomeri, 18A.